საფუძველზე მოძრომის ცენტრში აქციას დაესწრებიან ის ადამიანები, რომელიც საკრებულოს ამჟამინდელი თავმჯდომარის მიერ არიან გამწარებულები, ესენი არიან მუნიციპალიტეტის თანამშრომლები და მათი ოჯახის წევრები. დაესწრებიან ის ადამიანები, რომლებსაც მიაჩნიან, რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტში არის კრიზისული სიტუაცია შექმნილი და ამ კრიზისის შემოქმედი გახლავთ ზაზა ჩაჩანიძე. დაესწრება ის ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ არსებული ვითარება შეყავს ბორჯომის განვითარება ჩიხში, და ყველა ის ადამიანი, რომელსაც ბორჯომის უკეთესი მომავალი აღელოს და რა შეიძლება აქციაზე გაშგერებულ მოთხოვნებს. ჩვენი ერთადერთი მოთხოვნაა, რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტში მუნიციპალიტეტი ფუნქციონირებდეს გამართულად და არსებული ინფრასტრუქტურული პროექტები და არამარტო ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდეს შეუკეთებლად. ყველა ადამიანმა მიიღოს ის სიკეთე, რასაც ჩვენ თავაზობთ, რასაც ქართული ოცნების ხელისუფლება და არსებული ბიუჯეტის რესურსების თავაზობს ამ ადამიანებისთვის სიკეთედ იქცეს. ამის წაღან ვახსენებ და ვიმეორებ, ამ კრიზისის შემოქმედი არის ზაზა ჩაჩანიძე და უპირობო მოთხოვნა იქნება, რომ ზაზა ჩაჩანიძემ უნდა დატოვოს ეს თანამდებობა, ვინაიდან აღებული პოლიტიკური პასუხისმგებლობას არ ან ვერ ახორციელებს. ჩვენ არაერთი ჩავარდნილი საკრებულო მინახავს, სადაც ქორუმი ვერ შედგა, ქორუმი არ ვიცი რატომ ვერ შედგა, არ შედგა იმიტომ, რომ ასე სურდა მას, თუ არ შედგა იმიტომ, რომ ის პასუხისმგებლობას ვერ ინაწილებს პოლიტიკურ პასუხისმგებლობას საკრებულოს გარკვეული ნაწილი. მეორე ყველაზე ბევრი. იმ შემთხვევაში თუ ეს თქვენი მოთხოვნა არ დაგმაყოფილდა, რა გეგმა გაქვთ? ჩვენ არ გვაპირებთ გაჩერებას, არ არსებულ სიტუაციას მივიყვანთ ბოლომდე და ბორჯომს გავათავისუფლებთ მწინარ ტირანიულ მარშლობისგან, რაც ზაზა ჩაჩანიძე შემოსავაზა, და ამისთვის გამოვიყენეთ ყველა კანონიერ ხერხებს. ელოდებით თუ არა ცენტრალური ხელისუფლებიდან და თქვენი პარტიის ლიდერებს ეს ამაქციებს? თუნდაც დეპუტატს. არ ველოდებით, ჩვენ ადგილობრივი ძალებით მართავთ, ადგილობრივი თვითმმართველობის ის ნაწილი, რომელსაც ქართული ოცნება წარმოადგენთ, მართავ და საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვაცნობებ იმ პოლიტიკურ თურ სიტუაციაზე, რომელიც შეიქმნა ბოლო ორი თვის განმავლობაში.